ოკეია რა. ეხა უკვე სოციალების პერიოდია. უკვე ისეთი მრავალფეროვანი გახდა პონტი. TikTok-ზე ერთი ტიპი არის, короче, რა, რომელსაც აქვს სინთეზატორი. და ეხა იქ რო ნახო და ვიღაცა შეუულია, აი ევრიკაში რო იყო, ძველი არხი რო იყო ევრიკა და $100 რო ვიღაცა ოჯახი მიდიოდა იქ უბერავდა რაღაცებს. მაშინდელი სად იყო ბიჭო ეს რო კითხო დონაცია რო ალარი და $100 გეუბნება. ჯავახიშვილები $100 შემოვიდნენ. გვიყვარხართო. ეგ იყო ევრიკაში. მე გადავ $200 გადაიხდი და იჯეკი პირველი აი ეგეთი ფასიანი ისინი კითხვები ოჯახთან და მოკითხვები უბრალოდ კითხვა არ იყო. მოკითხვა, მოგიკითხავთ. ხო და ნახე მრავალფეროვანი გახდა. ერთი ტიპი არის, რომელიც სინთეზატორთან არის და შენ მე რო უთხრე რომ ჩემი ძმაკაცი ეგრე გიორგი კალატოზი რა და დაბადების დღე რომ მივლოცე და დაროგოი გიორგი ანანანა საადე ეაცი ბერო очень хороший человек Джорджи Калатози აბადედან ჯორჯ საადე აი გარის TikTok-ზე ანუ შემოდგინე ვიღაცას ეხლა თავის მაგას უნდა მთვრალია და მოდი ერთი გენოს ვეკაიფოთ რა ამას უთხრათ რა და გენო არასანენი хороший человек კაი პონტია თო ანჯეზ ეხლა წარმოიდგინე ეგ დროა ვიღაცა ტიპები წავიდნენ და ვიღაცის ფოტოები ვიღაცა აფრიკელ ტანზანიას ტიპებს მისცენ რომლებმაც იცეკვეს იმათი ფოტოები სხვა დროა გიო აღარ არის ეგ მე მიხსნი მაგას არა სხვა არა დაჟე შენთან შედარებითაც კი სხვა დროა ხვდები შენც უკვე ხარ ტიპი რომელსაც ვიღაცები უყურებენ როგორც დინოზავრს შეიგნე ასაკიდან გამომდინარე yes sir ამა ნუ მე პროგრესული ადამიანია შენი ღიბის დამსახურებაც არის ცოტა ხო ეხლა საყურეს რო გაიკეთებ ეს პროგრესულობა არ არის გიორგი ნახე საყურეს გაკეთება პროგრესულობას არ ნიშნავს როცა ესე ჩამორჩები ანუ ეს ვერ დაგაწევს დროში გაიგე ხო არც ეს შენ ფიქრობ რომ ეს არის Black Fortress KDB Mamba mentality იო ანუ ესეც რა შენ ჯერ კიდე რო გეგონა რომ ჯემალ ბაღაშვილი უმაღლესი წერტილია სამყაროში სადაც შეიძლება მოხვდე მე ლადო ბურდულთან ერთად პანკობდი როცა არავინ არ მიცნობს ერთი წამი ამას გონია რომ ჩემი ცხოვრება იწყება იმედიდან როცა გამიცნო აუ რა მაგრამ მომიარა ერთი წამი 14 წლის გამლახეს ბიჭო იმის გამო რომ ბულავკით გამიხვით და პანკმა გოგომ რომელიც UFO ერქვა შემიყვარდა ოპერასთან ყური გოგომ მეთქი შეჩე დავა კონკრეტოთ მაინც ხო და გამიხვით და 14 წლიდან ბიჭო საყურე მაქვს ერთხელ სვანე მაგამლახეს რა კაი ბიჭი ხარ მაგრამ პინკ ფლოიდებს და ყლეობებს რო უსმენ თუ ძმა ხარ მომხდა შენ რა იცი ბიჭო შენ მაშინ მაწონს და ძესროსა და რო იყავი ხუთოსანი ჩვენ დროს ბრატ მაშინ პრობლემები გქონდა საყურიან ხალხს და გალახულები ვართ ახაროა შენ გალახვაზე მთელი ის ქვეყანა აღშფოთებული ეგ იყო ჩვენი ყოველდღიურობა გიო რამდენი წლის იყავი საყურე ამას გონია რომ ეხა გესმის 53 წლის ასაკში 1-3 წლის წინ აზი არ ვიყავი და ეხა მეთქი ბიჭო ძალიან დროს არ ჩამორჩე ეხა მართლა ყლედ არ გამოჩნდე და მოდი კეიდის ფანი გავხდები მოდი საყურეს გავიკეთებ დუტაც ეგრე ხო არ არის შეჩემ no man აი ეხა ავტორიტეტს მოჩარეო ძალიან გთხოვ ჩვენ საუბარში ილო მოიყვანა სროსლი ხალხი დუტასაც უკეთია საყურე ახლა დუტას არ ვიცნობ ეგრე რო ეგ შებედო რასაც მე გიო შორის შენ როცა ფიქრობდი რომ მოდი ერთ რაღაცას გოგო მხოლოდ ქალიშვილი უნდა იყოს რომ ცოლად მოიყვანო მე სხვანაირად ვატრაკებდი გამგედაში ეგ მენტალიტეტი ძალიან ხო სხვა თაობა ვარ უკვე არის ძველი წელთაღრიცხვით რაღაც მოვლენები არის ახალი წელთაღრიცხვით მისმინე მეგობარო მომისმინე მე მაგ თაობას აღარ წარმოვადგენ რა ქალიშვილი არ უნდა მოიყვანო და ასე შემდეგ რა ჩემ დროს უკვე აღარ ანუ წარმოვადგენდი არა აღარ არის თქო შენ დროს იყო ეგრე ჩემ დროს უკვე ნაკლები მე მაგ თაობას აღარ წარმოვადგენო ატაშოლი დაგვადე თუ რა არა შენ ხო წამოგე მე აქეთ გადაკაჩე არა მე ის თაობა რო აღარ არის თქო ეგ მენტალიტეტი აღარც მე არ ვარ მაგ მენტალიტეტში შეჩემა რა შუაშია ეხა ეგ მე პროსტა ანუ შენ როგორ რაღაცას ეხა მე გეტყვი რა ხო მითხარ ეხა მე შენი პოზიცია არის ეს ეხა საკარსი თამაშია ბეცი რო ვარ ძალიან გთხოვ ტექნიკურად ბეცი რო ვარ არა მარტო ტექნიკურად შენაირად YouTube-ში რო ვერ ყვევი კეიდის ფანობა არ მიშველის დიახ არც საყურე ეს გაზმანო ეს სხვა გაბანაობს ძმაო ერთი კიდე მოგხვდება ეს რითი მოხვედი ვაფშე ამან იცის ები იცის Spotify-ები და ეგენი კიდე და რაფერ დაარეკლამო და რაფერ გააკეთო ორგანულად ჩვენ რა ვიცი ბრა ძველმა ხალხმა ეხა ცხოვრება ბიჭო ამათია ქვეყანა მომისმინე ერთი ზამე ბიჭო შენ იუმორინეში რომ მიხვედი მომხედა ერთი აქ იუმორინეში მიხვედი შენ ეს ტრამპლინად რო გამოიყენე ეხო ტრამპლინი იყო შენ მე უკვე ვარსკვლავად მივედი ბიჭო მე პროსტა იმხელაზე ავხდი რომ ერთი ნახევარი შენი კარიერის გავატარე ზემოთ პრობლემში შახტი ნერვში მე აგე ჯანა ბღლაწან მე რო ავხდი
დავეკიდე, გამოვეკიდე ცას, ბიჭო. მაგრამ ბოლოს ნეხში მაინც რატო აღმოჩნდი შეჩემ? შენ, ხო? მე? აბა მე არაჩვეულებრივი გადაცემა მაქვს YouTube-ზე, ამდენი გავამწე. რას არავის დაუხურია. ის ღიბი და თან ჭოლას აქცენტიც რომ მე არაჩვეულებრივი გადაცემა მაქვს. ამ ღიბზე მუშაობა მიმდინარეობს. სოლიდური სხვათა შორის. ამ ღიბზე მუშაობა მიმდინარეობს. ეხა აღშფოთდა გიორგი. თუ გინდა ბიცეპსზე დამატებ. მე არის გადაცემა, კაცო, იქ ვიღაცაები ვით, ის კი არა. არა, მიპასუხე, ტრამპლინი ხო იყო შემთხვევით იუმორინა. კი. ხოდა მე უკვე როგორ დამირეკე თუ შეიძლება რომ ანუ სხვადასხვა ლეველზე ვიყავით, როცა იქ გავდგით. ნახე, ორ ძმა, ეს არის ისტორია ორ ძმაზე, რომლებმაც ორივე იუმორინათი დაიწყეს. არა, მე დამიწყია. ერთის ცხოვრება განვითარდა. მე სახალხო არტისტი ვიყავი მაგ დროს უკვე. სხვა მხრივ. მე სახალხო შენ იუმორინამ გადაგარჩინა. ტრაგიკულად განვითარდა. ფეხზე დაგაყენა. შენ იუმორინამ გადაგარჩინა. ფეხზე დამაყენა. აი, გაშერდი ბიჭო, არავინ არ გიღებდა. არავინ არ გიღებდა, შეჩემა. არავინ არ გიღებდა, არ იყო ეგრე? შენ თვითონ გაქვს. ვინ არავინ არ მიცნობდა და რატო უნდა გადავეყე? შეჩემა იუმორინამდე ვინმეს? ხოდა იმიტომ არ გიცნობდა რომ მიგდიოდი კასტინგებს, ხო გიწუნებდი? მე ერთს ყოველთვის ვიძახდი ყოველთვის რომ მეთქი ჯემალ ბაღაშვილმა ერთ-ერთი ტიპია რომელმაც მომექცა ადამიანურად და რომ ელაპარაკო რომ ნიჭიერი კაცი ხარ ჩემო ისა და მაშინ როგორც ერთ პატარა დაკომპლექსებულ ბიჭს სხვის იყურა ხო რა თქმა ეგრე იწყებენ პორნოსტარები ხო გალებს ეგრე ახლა ხო და მეც დიდმა პროდიუსერმა მითხრა რომ ლამაზი ვარ და დაბიჭე ხო და რა ხელა ბუსტი მოგცა გინდა მენტალური და არავის მენტალურად როგორ გაგზარდა რამხელა ეს თანამედროვე ტექნიკის ლეპტოპები ამებზე ფუჭდება თუ ჩემ დროს რო იყო ეგრეა აი ფუჭდება ისევ ჯერ ვერ მოუხერხეს მაგრამ 1000-ს მაიგონებენ მაგრამ ჯერ შიგადაშიგ რო დამაწიო ხომ ახალი ინფორმაციები იქნება და რამე დაავადებსაც ყურნავენ და არ ვიცით კაცო ჩემი თაობის ხალხმა მაგიდე დავატირე მაგის ილო შენ არაფერი გეშველება ახლა კარგი ეწყინოს მაგრამ არა რაღაცა თუ იქნება ესეთი პათოლოგია კი გაგარკვევ მაგაში ო და მამის მინე ახლა აქეთა მე რომ მივედი მე უკვე პოდკასტი მქონდა გიამ ყავდა ბაღაშვილი სტუმრად და გამპატიჟე ხო და ხო გამოხვალ ხალხო ხო გამოხვალო მე ილო მივიდა მუხლებზე დაჩოქილი მე რომ მივედი იცი რა მითხრა ბატონმა ჯემალმა იცი რა მითხრა ილო შენზე იცი რა მითხრა ბატონმა ჯემალმა ილო ძეზე დეპრესიაში იყო არავინ არ იღებდა და ეს მოვიდა ფორტყი და ჩვენ დავაყენეთ ფეხზე ეს რაღაცა მელაპარაკა ეხლა და ძალიან ეგრე ბატონმა ჯემალმა დიახ ბატონმა ჯემალმა მითხრა შენ რო რაო არავინ არ იღებდა რაო არ იყო ეგრე ბიჭო არ გადამრი სად იყო? ვინ იყავი იუმორინამდე? არაფერი არ იყო. ხო და რატო უნდა გადავიღე? თუ ვინმეს არაფერი არ ვიყავი, შენ ნორმალური ხარ? შენ სანამ და ესე იგი შენთვის ყოფილი მწვერვალი თქო ეგ. მაგას გიხსნი. მე ბოლო ჩემი ცხოვრების ანუ ვცდილობ რომ არ დაგისვა დიაგნოზი თავში ავარდნილი ადამიანის. მე? ნუ იზავისე რომ ეგ მოხდეს. თორე ჩემი დიაგნოზი არის მტკივნეული და ამის განკურნება იქნება რთული. კარგი. სიცარიელე შეგევსო შემო გიორგი, მოდი მე ამის ადგილზე. გენაცვალე. შენი სიცარიელე აი ისეთი შევსებული ყოფილიყოს, რომ შიგნით აი პატარა ადგილიც კი არ დარჩენს. ნახე შენ რომ შენი კარიერა კარგად წარგემართა, ეხ იმდეს მიაღწევდი და ჩემთან გადაცემა გექნებოდა. მაგრამ წახვალ აქედან და არავინ არ დაგიძახებს კიდევ 5 წელი არ გაახსენდები არა. ვინ გინდათ გამოხვიდეთ? ვინ გინდათ? მე გიორგი კალათოზი მინდა გამოვიდე. მე მინდა როდესღაც მქონდეს ყველაზე მაგარი გადაცემა, სადაც ჩემ მეგობრებს მივიწევ და ვეთქვი რომ ჩემთი გადაცემა შენი ერთადერთი რეალობის რეალიზაციის საშუალებაა და მე 5 წუთი არავის არ ეხსოვმეურებ. აი ეგეთი დიდი კაცი მინდა გავხდე მეც. ეგ არის? მე ვარ სახალხო არტისტი, შენ არავინ არ again and again. მე არ მაქვს ერთი გადაცემა, კიდე მაქვს სხვა გადაცემები. გიორგი, ჩემ ხელა რომ გახდები, მიხვდები რომ გადაცემა არ არის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. შვილები რო გეყოლება, ცოლი რო გეყოლება. გაიგე რომ მიხვდები რომ იმიდან რომ გამოტანტალდება გეტყვი, მამი, როგორი ყელეც არ უნდა იყო, მაინც გვიყვარ ხარ? მე მიხვდები რომ აღარ იქნები ცუდად. გაიგე? ასწორებს რა. მამი, ეგეთი ხარ, უპირობოდ გვიყვარ ხარ. გამიგე? აი ეგეთი ადამიანები შენ ცხოვრებაში გამოჩნდება, რომელსაც უპირობოდ ეყვარები. მე მიხვდები რომ გადაცემა YouTube და რეიტინგი არ არის მხოლოდ ბედნიერების წყარო. ადრე გადიოდა თავის დროს ეგეთი სერიალი მდიდრების ტირიან. დავტაპე, ილო. მარიანა იყო როლში, მდიდრებიც ტირიან. ილო, დავტაპე, ნახე. ეს. დავტაპე. დავტაპე. დავტაპე არის რომ თაფ რა ანუ შენ ახლა NBA-ს უყურებ და მაგდენ ინგლისური იცი რომ თაფ ხო მაგრამ თუ თაფ-თაფს ამო თაფ და ვიქროვით რომ მეუნები დავტაპე რა არის შეჩერე ბიჭო რაღაცები გადმოქართულა რაღაც სიტყვები რა გადმოქართულა და დავტაპე თამუტე მაგალითად თამუტე იცი რა არის
დამუტე მე სხვა დამუტე შენ ახლა ბევრჯერ დავამუტი ხარ 90-იანებში შენ არ ერთხელ და სამუდამო დაგმუტო გამიგე ხო და დამუტო არა გააჩუმე რა მიუტ ანუ დამიუტე ილოს ხავს 4 შვილი ყავს ხო ჩემი 4 რავი მეგობრებო რა გითხრათ ეხა ერთ რამეს არა მაგრამ ერთ რამეს ვეტყვი მე ყოველთვის შენთვის მithქვავს იცი შენთვის მომიწერია აი ამ ხელა მყავს ხარ ნანახი მეთქის უგეუნებოდი აი ამ ხელა მაგრამ შენ ძალიან ბევრ რამეს მიიღწე მაგას ხო იცი ყოველთვის ფიქრო აქაც მithქვავს არა შენ ეკი არა შეჭამა შენ რომ მომწერა და მითხარი რომ შაბათობაში დაждდებიო ხო არა ეგრევე კი გამიხარდა რა თქმა უნდა იმაშიც გეთანხმები რომ შენ მეგონი რა კომპლექსი გაქვს იცი? ჩემთან მეთებაში გაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპლექსი. არა, მართლა გეუბნები, ანუ ეხა სერიოზულად ველაპარაკე. ოიდიპოსი, ანუ სერიოზულად არ მომწონს. შენზე დაწერა იმან რა ქვია, ფრედი მერკურიმ სიმღერა Too Much Love Will Kill You. ანუ პონტი რა არის, რომ ნახე, შენ თავის დროზე რომ მე მახსოვხარ პატარა ბიჭი. და არა თავიდანვე გიორგი კალატოზი, ტოპ იუთუბერი და რაღაცა. ნანახი მყავხარ პამპერსებში ჩაფსმული რომ დადიოდი. შენ ეს გაწუხებს და გინდა რომ ეხლაც, აი ყოველთვის აღიქვავდე ამ გიორგი კალატოზად და არა იმ გიორგი კალატოზად. თუ ეგ შენ ეგოს მოეცხება მალამოთ, ყოველ ნახვაზე გაგზნობინებ რომ მე შენ ბოლო 3 წელი როგორიც ნახავ, ეგეთი გინდა. თუ არ გინდა შეჩემ რა გიყო ეხლა, რა გავაკეთოთ ეხლა? პამპერსებს იცი რატო ახსენებ? შენ მოჯმულსა მეუწმინდავდი, გაიგე. გადაცემაში რომ მიდიოდი, გაიგე? ხო, მერე? ხო, პამპერსები მაგედან გახსოვს ეგ. რა პამპერსები, ბიჭო, შემდგარი სილკის კომენტატორი და მეხვეწებოდი, წამოდი გადაცემაში. ამ კაც ყველაფერი შემდგრამდე რატომ მიყავს ერთი გამაგები. სხვა რამეს გეუნები, შენ გა კომპლექსი რომ ეთყობა რაღაცა სხვები ძალიან ესე გეკცევიან და მე რომ მოვარხმე, შენი კარგი მოთხან გეუნები, ეგაც უხებს შეჩემ. ვაფშე არ მოწყობს პირიქით, მაგრამ რაღაცა მთელი გადაცემა ითხოვ რომ შენ როგორც გიორგი კალატოს ისე გელაპარაკო და არა როგორც ჩემ ძმაკაც გიორგი კალატოს რა. გამიგე შენ. მე ვითხოვ ძმა. აუხსენით ამ კაცს რა. ხო მოგხედათ წლები, პატივი ხოქცა და გასიამო. ეხლა თქვენი მისახედია. მიმართეთ. მე საერთოდ ფიქრობ რომ იუთუბერებმა უნდა გააკეთოთ ესეთი 12 ნაბიჯი არის, ესეთი ანონიმური ალკოჰოლიკი. შენ מחარა ყველა იუთუბერები დადექი და თქვი გამარჯობათ, მე გიორგი კალატოზი ვარ, მე იუთუბერი ვარ, მე მინდა მოყვე ჩემი ისტორია. გამოუშვით, დაიცალეთ, აი მთელი ეს რაღაცა დაძაბულობა რის გამოც გიწევთ რომ იმ ოლიმპოს ღმერთები იყოთ და დაიცალეთ ბლეაც და ერთი ძმაკაცურად აი გამოუშვით. შენ გჭირდება ბიჭო, ნახე, შენ მომისმინე, ეგ შენ გჭირდება, შეჩემა. რა ბიჭო, რა მჭირდება? 2013 წელი იყო და მე ყოველთვის ყველაზე ვაირალ ვიდეოები მქონდა საერთოდ თელ ინტერნეტში და მე ისე აღმოჩნდა რომ ტელევიზიაში ამიცდა ხელი და ტელევიზიაში დავიწყე მუშაობა და ხალხმა დამივიწყა. ორი ღამის შოუ მიმყავდა და ანუ ჩემ ხუმროებზე მე თვითონ გული მერეოდა რომ გამოდიოდა და ვამბობდი. ბეთელრებში უნდა ცადოს, ნახე რა ფლოუ აქტივს იმენა. დაიხურა მე. ტელევიზიასაც ისავ თუ იმას კითხულობ. გამომაგდეს. იმას რო კითხულობდა სოკოლოვი, რა ქვია, გარდაცვლილი ხალხის, გარდაიცვალა 97 წელს ილია ვეროშვილი. მან ვერ შეძლო გაიგეთებინა ვერც ერთი შოუ. ოხ ეს სამარცხვინო ადამიანი. ბიჭო, ანონიმურ კლუბში ეგრე ლაპარაკობენ, ეგრე მგონია რა. ისავ მითხარი რაღაცა მაკინე, მითხარი შეჩემა ნიჭიერი კაცი ხარ და რეებში გაფლანგე თავი. რა დავით სოკოლოვის ხმით დაიწყე შეჩემა. შენი პერსპექტივით მოვყევი შეჩემა პირველ პირში რა გინდა? როგორ იტყოდი შენ? მე როგორ მე ვიძახი. მე ვიყავი კაცი რომელიც ულაპარაკობს და მაშინ ყველას ადარდებდა და ეხა ყველას ყლეზე კიდია რომ ვლაპარაკობ. და ძალიან მენატრება ის მე არ მგონია რომ ყველას ყლეზე კიდია რომ ვლაპარაკობ. ბიჭო, რატომ ისერიოზულებ? არა, არ გისერიოზულებ. ანუ მე მეგონა, მე ეგრე მეგონა თო. როგორ მეგონა ეგ რომ ყველას არა, მე დავაზუსტებ შერაგონია. ნახე. არა, ბიჭო. არავის ყლეზე არ გვიდია რომ ვლაპარაკობ, როცა შენთან ვარ. მაგრამ შენ სიკით ერთი აი როგორც შაგუზე რა შედი ხარ მილიონერი ტიპი ხარ როლში ხარ იქ რაღაცა შეუკვეთე დავაი მანქანა პორშე მოვაყენე დაცვა ყავს სპეცნაზი მორჩა წადი მარშრუტკაში გამოიცოლე ჩაჯექი ტაქსი დაელოდე აუ ეს კიდე როდის მოვიდა სად დადგა იქ მიდიხარ მაგრამ ვიღაცისთვის შაგუ ხარ შენთანაც ეგა აქ მოდიხარ შაგუ ხარ მერე წახვალ ვიზღავსო ხარ მომამ ხელა ტრამპლინში მოვედი ღმერთო ეს ვა კარგად გივერთობი ახლა რაღა დაგიმოვე ცდილობ წათო ჩავანაცვლო რა. არა, კარგად გამოგდის სხვადასხვა მართალია ფეხბურთზე არ ვლაპარაკობ სპორტზე მე. ხო, ანუ ეხლა რა. სასიამოვნოა. სასიამოვნოა რომ ფეხბურთის ხო ცხოვრებაა ჩემო გიორგი. მე ის ლექსი საკითხული მაქვს აქ ერთი. აი ერთ ლექსს ვიტყვი. აქ საკითხული გაქვს რა ლექსი, ანუ მაგას კითხულობ? ანუ ლექსი საკითხული. ბევრი გაქვს საკითხული, რომელი ერთს გიორგი ნახე შენ შეიძლება ალგორითმებში ერკვევი, მაგრამ არ ამგონია პოეზიაში ერკვევოდე.
და ერთი წამი რა გვაცადი აქ ხალხს, ხელოვან ხალხს გვაცადი ლაპარაკი თქვენი ხა ტრაკის თამაში და მაიმუნობა ერთია. აქ არტისტები საუბრობს, ისმენ. შეიძლება? რა თქმა უნდა. აი, ფილოსოფია. ყველაფერი ალგორითმებამდე არ დადის. მეგობრებო. რა ვქნისა? პასუხია შენ ამბობს და სხვათა შორის შენი პრობლემებით, რომელიც ეხა ეს ლექს იხსენებ, არ გახსოვს თუ? რა ვქნისა? და რა არა, ეხლა მე ლექს ვიტყვი და ამას ჩისტა მართლა მეგობრულად გეუნებით, შენ თავზეც, ჩემ თავზეც და ყველამ თქვენ თავზეც მიიღეთ რა. ის შაიბრალეთ ქალებო. მარტი ეს მოინელე ქალები რა. ეხოცები, ნუ დაანგრევინებ ცხოვრებას ყველა ქალს. მომისმინეთ ძალიან. პირცა ქვე დაკიდებული. მომისმინე. ხო ხარ კონსერვ, ხო აქამდე მიტევდი როგორც კონსერვ, ქართულ ფოლკლორს ვიძახი, მაცადე. დავაი. რა ვქნისა? ციხე ავაგე. ჯავრი შევაბი კარადა. საიქიოდან მოვიდნენ ამ ციხის სანახავადა. ბევრი უარეს ციხესა, კარ ვერ გასტეხეს ძალადა. მერე თქويس დრო რომ მოელის, კარ გაიღების თავადაო. გაიგე შენა? გომენ ნიკოლაურიუს. სანამ შენ აი მას შექმნიდი, მანამდე ხალხი იყო, ვინც ქმნიდა ძალიან დიდ რაღაცებს და ძალიან გთხოვ, ნუ გექნება თანასწორობა ყველაფერთან ჩერეს ორშაბათობა. ესეთ დაკომპლექსდებოდია. არ მეგონა რა შეიძლება თელი მე მეგონა შაირო. მე მეგონა მოსკა პლუს ბანია და არა. რავია მე თუ ერთობით შეჭება. შეჭემა. ნახე ეს ფსიქოლოგიაში არის ჩაკეტილობის სიმბოლო. არა ეს ღიპის დამალვის არის. შენ არიცი ფსიქოლოგიის სხვა რამეა და იმდენად გავუშვი. მაგაში გეთანხმები ხო? მე არ მეგონა თუ მე დასამალი ქონა ხალხთან, მაგრამ მე არ მეგონა შენ ოჯახის და ბავშვების თემას თუ წამოწევდა წინა პლანზე დაწლი მოგეკო. სპეციალური ხო, აი ისეთი რაღაც ტაქტიკაა, ძმაო, ისეთი რაღაც გამოიყენე უბრალოდ. ეს ხო იცი მაკიაველის საწვევა მთელი საქართველოს და მე არ შემიძლია რომ აი ამ ბრძოლაში შემოვიდე და გავაგრძელო. ხო, იმიტომ რომ იქ როგორც ჯარულმა რო ახსენა ჰეილი ემინემთან და ბავშვი რახან შემოვარდა სიმონ გამიგე. განა არ შეეძლო მოგება, მაგრამ აქ ისეთი რაღაცები სიცმინდე. რატომ უძინართამზე შირავ, ხო იცი? მოუჭერი. ენით მოუგებდი ამას მე? ამ ფულიდან ჩერეს ბავშვები რა თქმა უნდა 2000 ჩემთვის მინდა ხო იცი ამას და ყომარდება რა კარგეს მაო აგერ არის ხალხი რა თქვა აი ხო ეგრე რომ აყომარებს ხო იცი ამ თულიდან უმცირესთან 2000 ჩემთვის მინდა კარგეს მაო მე რა ვქნა აგერ არის ხალხი და თქვა აი ეგრე გააკეთე აგერ არის ხალხი თავი თვითონ აგერ არის ხალხის მაო და თქვა თქვენ შემოგევლეთ რა მელიჩინა და არაფერი არ ჩვენ აი არა ილომ პროსტა ანუ ძალიან ბიზნესური კაი გეყოფა ძალიან გადაიჭერით როლებში ჩემი აზრით და დონაციები უნდა გავაგრძელო ხო ბოდიში დონაციებს ვკითხულობ ოღონდ აი CV ერთი ლუდის მე არ მეგონა ეს და მორიდებული ბიჭი ყოფილა ნახევარი საათია ითმის ამას არა მე არ დავიქნები თუ რა თქვი და გავაგრძელო ძმაო ვერთობოდი მეც ოკეი ძალიან მოეწონა შენი ისა რა ქვია სტუმრობა უკვე თანაწამყვანობა და იმედი არ მომთხოვენ რომ ხშირად მოგიყვანო გაცოცხლებული ჩაწერა როდის იქნება მე ვფიქრობ რომ მე და შენ ძალიან აი მე რა მორიდებულიო და მეც ხო მე შენთან ერთად კიდევ ერთხელ ვამბობ ინდოდოს სულ რაღაცა გავაკეთოთ ეხლა მე და შენ ეს ეთერში ერთი პირისპირ ლაივში არ ყოფილვართ არასდროს ხო ეგეც არის კი გაცოცხლებულის ჩაწერა როდის გაცოცხლებულის ჩაწერა არ ვიცი მენანებოდა ეგ აი იმედის პერიოდის მაშინ ეხლა მე ხომ მართლა მახსოვს რაც უბრალოდ ვიყავი შენ რომ მოდიოდი ხოლმე დილით ეს მეუბნებოდი რომ არა და ძალიან საკაიფო პაროდიების სისტემა გავა თან ეძინა ნახე საკაიფო ქიმია გქონდა ჩვენ ანუ მე რო ყოფილიყავი კარგად მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი აი ის იქნებოდა აი იყო ისედაც ისედაც კარგი იყო მაგრამ სტაბილურად კარგი იქნებოდა და მე კიდე რა იცი რაში გადაიწყო არ ვიყავი კარგად არა ეგ სხვა არის კაცო მე არ მეძინა შეჩემა ღამე 3 საათი მეძინა უბედური ვიყავი და თანო ნერვიულობდი იმიტომ რომ მე მასალას ვამზადებდი თან რაც გადიოდა კადრებით შემოსაპოვებელი იყო ის და სტრესი იყო რა ეგ არის კი პროსა შენ რო იყავი მაგრამ ვერთობოდი ხოლმე რა მართლა ძალიან კაი იყო მე და ილოს გააგზელოს შემოძმა ძველი მეგობრობა ყვაკავში შემო ბოდიში გენაცვალე პამპერსით რო ვახსოვარ 10 ლარიანი